გაგვეცანით თუ შეიძლება მოზაიკა რუსთავიდან. რასაკეთებს მოზაიკა რუსთავიდან? საკვარ. აბა ფეთქეთ კარგი გაგებით ჩვენი სცენა, მიდი. ხო და ანდრება და ახ ერთ სამურაის ხოლგებია. გამარჯობა. გამარჯობათ. ჩვენ ვარ ჯგუფი მოზაიკა რუსთავიდან. და როგორც ხვდები, ცეკვავს ჯგუფი მოზაიკა. კი. მზად ხართ რომ დაიწყოთ? კი. ოპა. ამოთ ერთი პირიქი. ეფექტური ნომერი ქონდათ. არ შეიძლება რომ აქ ვიჯდე მე, აი აქ რომ მომიწყოთ ჩემი პატარა. ძალიან ეფექტური ნომერი ქონდათ, განსაკუთრებით თან ბეჭდა ვიყო ბოლო ის ქოლგებით, რაც გააკეთეთ. უბრალოდ იცი რა არის, აი თქვენი თან მიდგომა და მიმართულებაც ეგეთია, ხო რაღაც ერთნაირად გამოეწყეთ. აი ამ დროს ძალიან ჩანს ხოლმე, როცა ვიღაც ამოვარდნილია სინქრონიდან რა. ვინ იყო ამოვარდნილი? ვინ იყო? სახელი გვარი რომელი იყო ამოვარდნილი? იყო რა თქმა უნდა ა სინქრონი. თუმცა აი ბოლო ელემენტი იყო შთამბეჭდავე მართლა, იმიტომ რომ კარგად ფეთქავდა ეს ქოლგებით ფეთქვა. ფეთქდა, ფეთქდა. დუდუ, ფეთ, ფეთ, დუდუ. ნომერი ძალიან საინტერესო იყო, კარგი ნორმალური ქორეოგრაფია იყო, მომეწონა. მადლობა. რადგან ყველამ ყველაფერი თქვა, პირველი მე ვიტყვი ჩემ ხმას და მე გეუბნებით ის გილოცავს. მადლობა. ფრო კი უნდა გითხრათ. მადლობა. ორი კი? კი. მადლობა. ოთხი კი გამგდიოთა. მადლობა. ოთხი კი. აბა, ძალიან გეუბნებით შემდეგ. Bring back.